მთელი სტუდენტობა ვაპროტესტებთ იმ ძალადობრივ მეთოდებს, რომლითაც ჩვენი მთავრობა მართავს დღეს ჩვენ ქვეყანას. ის კადრები, რაც ჩვენ გუშინ საღამოს ვნახეთ, რაც მართლა ამაზრზენი იყო, არც გუშინ მომხდარა მარტო და არც გუშინ წინ. ეს არ მარტო არც ახალაიას და არც კალმახელიძის ბრალი არ არის რა. ეს არის მთელი ჩვენი სისტემა, რომელიც უკვე მხოლოდ და მხოლოდ ამ მეთოდებით მოქმედებს და მეტი გზა არა აქვს. შენ თვითონ გაიჭამ ბროჭი ცოცხლებს. გასაქმეს აკეთებ რა! ნოდარ მელაძე. გასაქმეს აკეთებ. ხო ქვია თქვენ ტელევიზიას რეალიტი? ხო ქვია? რატო ქვია? იყოს რეალური მაშინ. გააკეთე, აი პირდაპირ, აი გადაიღე 10 კაცი, გაუშვი 10 კაცი რა. არ მოაკლო, არ მოამატო. არის გარკვეული კატეგორია ადამიანების, რომლებსაც რაღაც თავიანთი აზრები აქვს, მაგრამ არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე საინტერესო კატეგორია, რომელსაც ერთადერთი მოთხოვნა აქვს, რომ არა ძალადობას. დანარჩენ არანაირი პოლიტიკური ხასიათი ამას არ აქვს, უბრალოდ ერთადერთხელ გვინდა ხალხს გავაგებინოთ ძალიან მარტივი რამე, რომ ძალადობა არის ძალიან ცუდი. ჩემი პოზიცია არის ის, რომ ვარ შოკში, მეტი აღარაფერი აღარ ქვია. აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კადრები რომ ვნახე, შოკისგან მაპატიე, მაგრამ გული მერეოდა უკვე, ისეთი სპაზმი მქონდა. ხალხი არის დღეს აქ არანაირი ოპოზიცია, არაფერი, აქ არაფერი შუაში არ არის პარტიები. აქ არიან ახალგაზრდები, რომლებიც გადარეულები არიან, რასაც უყურეთ, ნაწამები ბავშვები, რომლებიც დაიღუპნენ და თავი მოიკლეს და ათასი საშინელება, რა. ესენი არიან მკვლელები, რომლებიც დაასრულებენ ცხოვრებას ისე, როგორც ზოგიერთმა იქ დაასრულა რა. ხალხო, ძალიან ცუდ მოგიწოდებთ იმ ისკენ. ჩადით, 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 ჩადით. საერთოდ, ანუ აქ ვდგევართ არც პოზიცია და არც ოპოზიცია, ვდგევართ ახალგაზრდები, სტუდენტები და ყველას იმის სურვილი გვაქვს, რომ ის ძალადობა, რომლის მომსწრენიც, რომლის მნახველებიც გავხდით, აღარ განმეორდეს. ყველას გაგვიჩნდა სურვილი, რომ უბრალოდ შიშველი ხელებით გამოსულიყავით ქუჩაში და გამოგვეხატა ჩვენი პროტესტი ამ სახის მმართველობის მიმართ. ჩვენ პოზიციას და ოპოზიციას არ ვაფიქსირებთ, ვაფიქსირებთ ჩვენ პროტესტს და გვინდა რომ ეს ყველაფერი შეწყდეს უბრალოდ. ვიქნებით სანამდეც ხალხი იქნება და სანამ ერთ ადამიანს მაინც ექნება იმის სურვილი, რომ თავის პროტესტი გამოთქვას, სანამ ერთ ადამიანს მაინც ექნება იმის სურვილი, რომ შეცვალოს ეხლანდელი სიტუაცია, იქამდე ვიდგებით საერთოდ ყველა. მოდი ახლა ყველანი რა, ძალიან გთხოვთ ყველანი. ჩაგიდგებით სათავეში, გავაკეთოთ ისევ ისეთი ჯაჭვი, როგორი ჯაჭვითაც მოვედით. რა თქმა.